ჰოლანდიელმა მეცნიერებმა შეიმუშავეს მეთოდიკა, რომელიც შეიძლება გახდეს დიალიზის ან ტრანსპლანტაციის ალტერნატივა. Საუბარია ბიოხელოვნურ თირკმელზე, რომელიც განკუთვნილი იქნება თირკმლის უკმარისობიანი პაციენტებისთვის. მეცნიერების აზრით, ანალოგიურად შესაძლებელი იქნება ღვიძლის, კუჩქვეშა ჯირკვლისა და სხვა ორგანოების შეცვლა. რაც შეეხება ხელოვნურ თირკმელს, მეცნიერებმა უნდა შექმნან ბიოლოგიურად აქტიური მემბრანა, რომელიც შედგება ხელოვნურ მემბრანაზე განლაგებული თირკმლის უჯრედების მკვრივი ფენებისგან. იდეა იმაში მდგომარეობს, რომ მემბრანამ შეძლოს თირკმლის მუშაობის იმიტაცია. ამ ეფექტის მიღწევა შესაძლებელი გახდა ადამიანის თირკმლის უჯრედების გამოყენებით. სისტემა როგორც ერთი მთლიანი ცოცხალი ორგანო ისე მუშაობდა.